Gairo Sursatis da Soplis Meurneobis Organizaciis mier gamokveqnebuli bolu angarishit Msoplios Sursatis Pasebis Barometri dziritadi sakvebi produktebis pasebis klebis fonze ukve mexute tuia mtsirdeba. Agustoshi FAO Saerteshoriso Sursatis Pasebis indeksma 118 kula sheadgine rats ivlistan shedarebit 1.9%-it naklebi, kholo gasuli tslis matchonebeltan shedarebit 7.9%-it metia. Gasul tvestan shedarebit 1.4%-it chemtsirda FAO martsloulis pasebis indeks 2%-იანი კლება არძის პროდუქტებზე, 1.5%-იანი კი ხორცის პროდუქტებზე. Გასულ წელთან შედარებით 3.3%-ით იკლო მცენარეული ზეთის ფასის მაჩვენებელმაც. კლებადი ტენდენციის მიუხედავად, FAO გლობალურად მარცვლეულის რაოდენობის შემცირებას პროგნოზირებს, რაც ფასის კლების ხელისშემშლელ ფაქტორად სახელდება. 5.1%-იანი კლება გვაქვს ხორბლის ფასის ინდექსის, რაც განპირობებულია ჩრდილოეთ ამერიკასა და რუსეთის ფედერაციაში გაუმჯობესებული წარმოების გაუმჯობესებული პერსპექტივებით, ასევე სხვა პროდუქტებზე, როგორიც არის მაგალითად მცენარეული ზეთი, გაუმჯობესებულმა წარმოებამ, ასევე ექსპორტის განახლება, ვიგივე ზესუმზირის ზეთის მაგალითად ექსპორტის განახლებამ უკრაინული პორტებიდან ასევე შეუწყო ფასების შემცირებას ხელი. Საერთო ჯამში მიუხედავად ამ კლების ტენდენციისა 2022 წელს FAO პროგნოზირებს გლობალური მარცვლეული პროდუქციის წარმოების შემცირებას, რაც შეიძლება გახდეს ერთ-ერთი ფაქტორი ამ კლების ტენდენციის შეჩერების. Globalurile arsebuli surati garkoul cila da isaha kartul samohmareblo bazarze. Am droistuis pasebi shemcirdam zesum ziris zetse. Distributorobi atschadeben rom tvis bolom de pasi litrzek idav da ahlobit ati tormeti procentit da iklebs. Rece heba pirvaladi mohmarebis hua produktebs distributorta biznes asociacijis hamzhuaneli atschadebs. Romu ahloest greepsi pasebi gai apteba burguleul sadab kulze. Ansa cu trebuie cu atât și să mă cunoaște cineva uahloiesc orsam cu irași zetze, zesum ziri zetze, îți trebuie zet să acum autariz pase bidacle boli, dar tu cu cei niște neva sabitum o bazrevze, maturit bi brinjze iaris, pasi pasi șemcire boli, agretu e saierta șori s-o gadazi dubze, agretu e da debiti tendenție bi cei cei niște neva da uahloiesc mama valci velo debitron pase bi șemcire deba, rat rat cum am dam holodam holod da debita და ისახება ფასები ხა. Რა შეეხება პირველადი მოხმარების პროდუქტებს, შედარებით უფრო სწრაფად ისახება ბაზარზე და საბიტუმო ბაზარზე უკვე ეს ფასები ჩანს. ხო, რა შეეხება თქვათ იგივე ბრენდული სუპერმარკეტების დახლებზე, ამას გარკვეული პერიოდი ჭირდება, ნუ დაახლოებით შეიძლება ითქვათ 2 კვირიდან 1 თვემდე სწრაფად რეალიზებად პროდუქტს და თქვათ შეიძლება 2 თვე ცოტა ოდნავ მეტიც პროდუქტებს, რომელიც თქვათ არ არის სწრაფად ლიკვიდური. საბიტუმო ბაზარზე 85-დან 74 ლარამდე შემცირდა პირველი ხარისხის კვილის ფასიც, თუმცა ამ დროისთვის პურ პროდუქტებზე ფასების კლება არ შეინიშნება. პურის მრეწველთა კავშირში მიზეზად გაზრდილი კომუნალურების ხარჯი სახელდება. Საქართველოში საშუალო ოჯახი ფინანსების ყველაზე დიდ ნაწილს სურსათზე ხარჯავს. Ჯამური ინდექსის სურსათის წილი 33%-ია.